მეტყევებს შიშველი ხელებით უიარაღოდ უწევთ ბრაკონიერებთან ბრძოლა, განაცხადა ეკოლოგიური ცენტრის ხელმძღვანელმა ნიკოლოზ მჟავანაძემ. მისი თქმით, დაუშვებელია იარაღი მხოლოდ მაღალ ჩინოსან მეტყევებს უნდათ მაშინ, როცა ტყეში ძირითადი სამუშაო შესრულება უბრალო ტყის მცველებს უწევთ. მჟავანაძის აზრით, ხელისუფლება ამ საკითხს უყურადღებოდ ჩერნებულად ტოვებს, რადგან ტყეებში არსებული განუკითხაობა მისთვის მომგებიანია. მჟავანაძე მეტყევების დაბალი ხელფასით დააპროტესტა, მისი თქმით, რეინჯერის ხელფასი 430 ლარია, მაშინ როცა გარემოს დაცვისა და ენერგეტიკის მინისტრის ხელფასები 6-8000 ლარია. მჟავანაძემ ხელისუფლების მხრიდან ამ საკითხის სასწრაფოდ განხილვა მოითხოვა. როგორ უნდა აკოტრო, როდესაც ადამიანს უშვებ უიარაღოდ, არ ურიღებ იარაღს და აძლევ 400 ლარს. თან თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს მეტყევები სხვადასხვა უბანზე ზოგი ორ-სამ სოფელს აკოტროლებს, ორ-სამი სოფლის ტყეს აკონტროლებს. ეს არის ყოვლად გაუგონარი გადაწყვეტილება ხელისუფლების. და ჩვენ მოუწოდებთ მათ, რომ რეალურად უმოკლეს დროში მოხდეს რეინჯერებზე იარაღის გაცემა.